კარგი, მოდი კიდევ ერთხელ ვისაუბრებ ამ თემაზე და დავასრულებ ამ თემაზე. საერთოდ ხმას აღარ ამოვიღებ აწი, იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრი სხვა უფრო მნიშვნელოვანი თემები წამოვიდა წინა პლანზე, ასე ვთქვათ, თუმცა მაინც მინდა ესე დასკვნასავით ეს ჩამოვაყალიბო, რაც შეეხება რობერტ ტურუას მიერ დადგმულ აი ამ რაღაც პორნოგრაფიულ ვეფხისტყაოსანს. კიდე ერთხელ ვუსვამ ხაზს, რომ მე არ ვლაპარაკობ თვითონ აი ამ სპექტაკლის რაღაცა მხატვრულ ღირებულებაზე თუ ასე რაღაცეებზე, რაც არის ძალიან სუბიექტური, საერთოდ ხელოვნება სუბიექტური რაღაცა არის მეგობრებო და ნუ გადახვალთ რა ამ სისულელეში. აქ მთავარი რა არის, იცით, აი თუნდაც მე რა მაიძულებს ამდენ ლაპარაკს. ნუ ერთს ვიტყოდი, რომ ნუ რამე არ მომეწონა ეს სპექტაკლი და ეს რაღაცა თინათინის ამოყრილი ძუძუსთავები ტანტალი არ არის კარგი სცენაზე. ნუ იქ ვიღაცას ეს გადაზედმეტებული და უადგილო პათეტიკა მოწონს არ მოწონს, ეგ კიდე სულ სხვა რამეა. მთავარი რატომაც აი ამდენს გვალაპარაკებენ, არის ის, რომ ამ ადამიანებმა, რომლებსაც დაუშვათ მოეწონათ ეს სპექტაკლი, იმდენი თქვენ რა გითხარით, იგივე რო დაედგა დათა თავაძეს და ვიღაც ანანია გაჩეჩილაძეს აშკარად ოთხში ამოიღებდით, რა ვიცი, რაღაც ეროვნულ ტრაგედიად წარმოაჩენთ ამ ყველაფერს, მაგრამ ნუ, კაი, ორმაგი სტანდარტი გაქვთ ყველაფერში, გაქვთ და გქონდეთ და თქვით, რომ მომეწონა. აქ დაამთავრეთ ორმაგი სტანდარტი. აქ უმთავრესი არის ლანძღვა, კიდევ ვიმეორებ. ამ ადამიანების, რომლებმაც ალალად გამოვთქვით, რომ ეს არ მოგვეწონა. და თქვენი მხრიდან, აი მე მაგალითად გუშინ ისეც მანახეს რაღაც მომენტები, შალვა რამიშვილი და გოგა ხაინდრავა აპრავებდნენ აი ამ ვეფხისტყაოსანს. აქაც იგივეა, ანუ აქ ყველაზე გულდასაწყვეტი რა არის? სიტყვა გულდასაწყვეტი. ადამიანებს, ხალხს, ასე ვთქვათ რა, ძირითად ნაწილს ადამიანებისა, ზუსტად იმაზე დაწყდათ გული, რომ ეს რობერტ სტურუამ გააკეთა, რო უსვამთ, რომ რობერტ სტურუა, ზუსტად რომ რობერტ სტურუა მისგან დაწყდათ გული ადამიანებს, რომ მან გააკეთა ეს. ადამიანებს გული წყდებათ იმაზე ზუსტად, რომ ამ ყველაფერს აპრავებთ ერთია და პლუს ლანძღავთ აი ამ ხალხს ის ადამიანები, რომლებიც პოზიციონირებდით და რატომღაც ახლაც პოზიციონირებთ როგორც რაღაცა უფრო ასე ვთქვათ კონსერვატორიზმისკენ გადახრილი, ნუ ლიბერალიზმთან მებრძოლი ტიპები არა და არგუმენტები გაქვთ ზუსტად იგივე, რაც აქვთ ხოლმე ლიბერალებს მუდამ, რომ ვისაც რაიმე მათი გაკეთებული, მათი რაიმე საქციელი, მათი რაიმე სიტყვა ან ქმედება არ მოწონს, გამოქვაბულში ხართ ჩარჩენილები, რომ თქვენ ვერ განვითარდით, რომ ხართ გაუნათლებლები. თქვენ ზუსტად იგივეს ამბობთ, რომ რობერტ სტურუას ეს სპექტაკლი ვისაც არ მოეწონა და ის რაღაცა მომენტები იქ რაღაც საშინელებები, ძუძუებ ამოყრილი, ძუძუსთავებ ამოყრილი თინათინი რო დატანტალებს და ავთანდილი რო ესე წელზე შემოიფაყვებს ამ შიშველ ბაყვებს შემოილაგებს წელზე და ნუ ეს მომენტები რო არ მოეწონათ, ეს თურმე იმის ბრალი ყოფილა, რომ ვეფხისტყაოსანი წაკითხული არა აქვთ. მასწავლებელი არ უვარგოდათ, რაღაც ვეფხისტყაოსნის ტექსტი არ ახსოვთ, რა კაი ეხლა რო გაგვახსენეთ, ვითომ რო არ გვახსოვდა ეს ტექსტი, რო გაძრცილსა ტანსა ემოსნეს ყარყუმნი უსაპირონი, ო ა უი ა ახან ეს ტექსტი გაგვახსენეთ, ესე იგი კარგია ეგ ყველაფერი. არ შეიძლება ხალხო, ეს ზუსტად ლიბერალების არგუმენტებით მოძრაობთ. რომ ეს ადამიანები გამოქვაბულში ჩარჩნენ, რომ ვერ განვითარდნენ, რომ ხალხო, ეხლა ეს დამცინავი ფრაზები ვნახე კიდე, ხალხო, მე-12 საუკუნეში წყნაურობდნენ ადამიანები. ზუსტად ლიბერასტების ეს რაღაც ცინიკური დებილიზმი, რომ ჩვენ თითქოს და ეს ყველაფერი იმიტომ არ მოგვეწონა, რომ ჩვენ გვგონია, რომ მე-12 საუკუნეში ადამიანები არ წყნაურობდნენ. რა ხალხო, როგორ შეიძლება ესეთი, აი, რითი განვსხვავდებით მაშინ ამ ლიბერასტებისგან ამიხსენით, ან რას ერჩით მათ? ამით თქვენ უბრალოდ რა ქენით და რას მიაღწიეთ, იცით, რომ ვეფხისტყაოსანი, აი რატომ არ უნდა ექნა ეს რობერტ სტურუას და თუ რობერტ სტურუა ამას იზამდა, რატო არ უნდა აპრავოთ თქვენ? როგორც მინიმუმ გაჩუმდეთ უნდა მაინც. იმიტომ რომ ამით თქვენ რა ქენით ეხლა იცით და რა შვებით? აი ამ ვეფხისტყაოსანს აწი. ვინც როგორ უნდა ისე ათრევს, გაატრევს, გამოატრევს, რასაც უნდა იმას უზამს და ხმას ვეღარ ამოიღებთ, იმიტომ რომ თქვენ თვითონვე გაქვთ გაპრავებული ვეფხისტყაოსნის ტრევა. აი ეს ქენით თქვენ და ამიტომ ვამბობ, რომ აი რომ ხელოვნება გვესმის, არ გვესმის, მაღალ არის რაღაცეები, რაც მხოლოდ ხელოვნების კრიტერიუმებში, მხოლოდ ხელოვნების ჩარჩოებში მოქცევა, რისიც არ შეიძლება. რაც შეეხება იმას, რომ აუ თურმე მეთორმეტე საუკუნეში ხალხი ტნაურობდა, კაი არ გადამრიოთ, არის ამა შესაბამისი ნაწარმოებები, რავი, ქილილა და დამანა გაგვიგია, რავი, 1000 რამე მაგალითად 1001 ღამე შუა საუკუნეებისა თუ არ ვცდები, ხო? ისეთი ეპოსია, რომ თავიდან ბოლომდე პორნოგრაფიაა ლამის და ყოველ მეორე თავში ძალიან სერიოზული სექსაობა მიდის. და სხვათა შორის რო იცოდეთ, ამ 1001 ღამის სხვადასხვანაირი ვარიანტებიც მაქვს, ნანახი ოპერაც არსებობს, კი არა, ბალეტიც არსებობს, 1001 ღამის ბალეტი არის დადგმული. არ არის ესეთი ძუძუებამოყრილი, ამოთანთალებული ძუძუსთავებიანი ცირბილი, იქაც კი არ არის. მაგრამ თუ მაინდამაინც ეს გინდა დადგი რა 1001 ღამე და ვიცით რომ ხალხი მეთორმეტე საუკუნეში ტნაურობდა, მაგრამ ეგ არაფერ შუაში არ არის. ხალხი მეთორმეტე საუკუნეშიც ჯვამდა და გამოდით მაშინ და მოჯვით სცენაზე. კიდევ ვიმეორებ, კიდე ერთხელ ვადარებ იმას, რომ აი მაშინ რომ გავრცელდა რაღაც კადრები, მაღალი თანამდებობის ქალბატონები რომ სექსაობდნენ ვიღაცეებთან და ინგა გრიგოლია რომ გამოვარდა და სექსი არ არის სირცხვილი ხალხო. რა შუაშია, მოჯმაც არ არის სირცხვილი. ჩვენ ყველას გვაქვს სექსი, ეს უბრალო ადამიანური ჩვეულებრივი ადამიანი. გავიგეთ კაცო, მაპატიეთ, მაგრამ ყუთში გასვლა მოჯმაც ადამიანურია და ყველა ჯვამს. მაგრამ არსებობს ტუალეტი, სადაც უნდა დაიკეტო და იქ უნდა ქნა ეს, ხო? და არა გამოხვიდე და ან ქუჩაში, ან სცენაზე და ან სადმე ხა. ვიღაცა მოჯვა სცენაზე და თქვას მერე რომ არა კაცო რა და ამაზე რო აღშფოთდეს ხალხი და ხო რა იყო რა თქვენ გონიათ თინათინი არ ჯვამდა? აი რაღაცა ესეთი არგუმენტები გაქვთ. ეს არის მძიმე გაუფასურება ზუსტადაც იმ რაღაცისა, რაც ხელშეუხებელი გონია ქართველ ადამიანს და რასაც მსოფლიოც კი გაოცდება, როდესაც ქართველი ადამიანი ასე ეხება ვეფხისტყაოსანს და აქ არაფერი არ არის დასაცინი. ვეფხ რობიკომ დაგვანახა, რომ ვეფხისტყაოსანი არ არის ხელშეუხებელი. რატო დაგვანახა? რა საჭირო იყო ეს? და კიდევ ვიმეორებ, რაც უმთავრესია. იგივეს ამბობენ, ზუსტად იგივეს ამბობენ ლიბერალები და ამაზე წყდება ადამიანებს გული, რომ აი თქვენ თვითონ აძლევთ აი ამ ლიბერალებს იმის საფუძველს, საბაბს და ასპარეზს, რომ ჯიჯგნონ ეს ვეფხისტყაოსანი აწი, როგორც უნდათ რა, რაც არ უნდა უქმნან, მართლა რომ მოაჯმევინონ თინათინ სცენაზე, ხმას ვეღარ ამოიღებთ. ასე რომ ჯობია გაჩუმდით მაინც და დაანებეთ, რაც იყო იყო ჩაიაროს და ამ დებილურ გაპრავებებს და ადამიანების შეურაცხყოფას თავი დაანებეთ გმალობთ.